მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა, უახლოესი 10 დღის პროგნოზი. რა მოხდება ამ 10 დღის განმავლობაში თქვენს პირად ცხოვრებაში? ფინანსური თვალსაზრისით როგორი იქნება ეს 10 დღე? როგორი ენერგიები გეხმარებიან თქვენ? როგორი ენერგიები გიშლიან ხელს, ასე ვთქვათ, დაბრკოლებების სახით? და თქვენი ადგილი, აი ამ 10 დღის განმავლობაში თქვენი პოზიცია, როგორ პოზიციაში დგახართ ენერგეტიკული თვალსაზრისით და რა უნდა შეცვალოთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს, ასე ვთქვათ, და ისე წაიყვანოთ რაღაცა სიტუაციები, როგორც თქვენ გნებავთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და გამოგადგებათ ეს ინფორმაცია. ვინც შეიარაღებულია, ის ვინც უბრალოდ ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია და რა იცით, იქნებ როგორ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. ესე იგი, უახლოესი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში გაიშლება ერთ ვარიანტად და ეს ვარიანტი აქტუალური იქნება ყოველთვის, როგორც ეხლა, ისე ერთი თვის მერე, ისე ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა კი მნახველი ნახავს მას. ნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ უახლოეს 10 დღეს თქვენ ცხოვრებაში როგორ ხედავს ტაროს კარტი. არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. ამიტომ გირჩევთ, რომ ვიდეოს ბოლომდე დარჩეთ. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ ის ძალიან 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 დაგეხმაროთ აი ამ 10 დღეში რაღაც მიმართულებით. როგორ ხედავს ტარო ამ 10 დღეს, უახლოეს 10 დღეს თქვენ ცხოვრებაში? მოდით ასე ვთქვათ, სიძნელეები, მოდი აბა ვნახოთ სიძნელეები, პრობლემები, ამ 10 დღის პრობლემები ვნახოთ. თუნდაც აი თქვენს კარიერაში ვნახოთ ამ 10 დღის პრობლემები, დაბრკოლებები, სიძნელეები, რა პრობლემების წინაშე დგახართ, ჩემო კარგო. ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი ბრძვით მარტო, რაც ცოტა არ იყოს უკვე გიჭირთ. აი თავსებით ძალა აღარ არის უკვე, ყველაფერს აკეთებთ, ღებულობთ მაქსიმუმს, უბრალოდ მაქსიმუმს აკეთებთ იმისათვის, რომ მიიღოთ აი რაღაც მიიღოთ, რაც არის მინიმუმი თქვენთვის. თქვენ გჭირდებათ მეტი. ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო. თქვენს გვერდით არის ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ, თვითონ ერთგულია, ძალიან ღიმილიანია, ძალიან პოზიტიურია. ესე ერთი და შეხედვით, ერთი დანახვით ურთიერთობაში, მაგრამ მის მიღმა ცოტა რაღაც ისეთი მზაკვრობა ჩანს. მე ამას გეუბნებით კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. და ფრთხილად იყავით აი ამ ადამიანთან. თქვენ ხართ ძალიან შეუპოვარი ადამიანი, მეამბოხე ადამიანი, მიზანდასახული ადამიანი. და აი რასაც დაისახავთ ხო, აი ვცდილობთ რომ ეს შეასრულოთ, ეს გააკეთოთ, რომ მიიღოთ აი ამ ჩანაფიქრიდან მაქსიმუმი, თქვენი ჩანაფიქრი. ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი თვისება, მიზანდასახულობა და ამავე დროს ეს არის რწმენაც. და რწმენა არის ის მთავარი მამოძრავებელი ენერგია, რაც ადამიანისთვის აუცილებელია. რწმენა, ამბიცია, თქვენ წარმოიდგინეთ შურიც,
შურიც მამოძრავებელი ენერგიაა იმისათვის, რომ ჩვენ მოძრაობაში მოვიდეთ და აი სხვას რო ვხედავთ, რომ ისეა, ხო? ჩვენც გვინდა, რომ ისე ვიყოთ. და დროს მოძრაობაში მოვდივართ, ვაკეთებთ ყველაფერს, ფაციფუწობთ რაღაცა, ამაშობაში გამოდის უკვე რაღაცა საქმე. მოგესმით? ამიტომ შური ცუდი სულაც არ არის. უბრალოდ შური რა დროს არის ცუდი, იცით? აი როცა შავი შურით შურს ადამიანს, ბოროტი შურით რო გშურთ ადამიანის, აი ეს არის ცუდი. თორე კეთილი შური პირიქით ჩვენთვის სასარგებლოა. კეთილ შურს ჩვენთვის მოაქვს კარგი. ჩვენ რომ ვხედავთ წარმატებულ ადამიანს, ხო? შეიძლება შეგშურდეს, მაგრამ ბოროტად კი არა. უბრალოდ მომინდეს, რომ მეც ისეთი ვიყო, ისეთი წარმატებული. აი ეს უკვე ჩვენთვის სასარგებლო შურია. მოგესმით? ეს უკვე სასარგებლოა. და ეს პირიქით მამოძრავებელი ენერგია ყოველი ადამიანისათვის, კეთილი შური. ხო, როგორც გითხარით, კარიერაში, ფინანსებში, თქვენს საქმიანობაში მზაკვარ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა. და ეხლავე გეტყვით, ეს მზაკვარი ადამიანი არის უფრო მამაკაცი. ეს მზაკვარი ადამიანი არის მამაკაცი. ხო, კიდევ, აი რა შეიძლება ეხლა აქ მოვიმოქმედოთ. როგორ უნდა მოიქცეთ? აბა რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა მოვიმოქმედოთ ამ შემთხვევაში? უკაცრავად ჩეხვის დროს გამისრიალდა. როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ? თქვენი სიხართ დაინტერესებული თქვენი საქმით, რომ ვერც კი გრძნობთ ეს ადამიანი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ხომ გესმით? ვერც კი ამჩნევთ. ვერც კი ამჩნევთ. და ამასობაში შეიძლება იმან ისე კარგად იხეიროს თქვენი ნაშრომით. ისე კარგად, რომ რა ვიცი. და ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ იყოთ ძალიან ფხიზლად. და ძალიან ჭკვიანად. შეიძლება თქვენ მიუტევოთ კიდევაც ამ ადამიანს და როიტყვენ თვალები დახუჭოთ, მაგრამ იყავით ამის პარალელურად ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ისეთ დროს ძალიან უკვე გამოაშკარავოს ამ პიროვნებამ, ხო? ხომ გესმით? თუ აქამდე იყო ფარული აი ეს მზაკვრობა, შეიძლება ჩვენ ერთ დღეს მან გამოაშკარავოს და აი მერე უკვე პრობლემები არ შეგექმნათ. ეს რაც შეეხება ფინანსურ ინფორმაციას. საუბარი მაქვს უახლოესი 10 დღის პროგნოზზე. ეხლა ვნახოთ აბა პირადი საკითხები. როგორი იქნება პირადი საკითხები თქვენ ცხოვრებაში, პირადი ცხოვრების ამბები უახლოესი 10 დღის მანძილზე. რა ინფორმაციას მოგაწოდებთ ტარო? ტარო იშლება ერთ ვარიანტად და ვიდეოს ბოლომდე თუ დარჩებით, შეიძლება რამე ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, რაც თქვენ აი ძალიან გამოკადგეთ და იყოს ჭკუის სასწავლებელი თქვენთვის. ეხლა პირადი ცხოვრების საკითხები. როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს პირად ცხოვრებას? იცით რა არის ეს ზოგადად? ესე იგი, ეს არა მარტო 10 დღეზე იქნება ეს პროგნოზი. შეიძლება ისეთი რაღაცა ვთქვა, რომ ეს ზოგადად თქვენს ურთიერთობას შეეხება, გესმით? და იქნებით ფრთხილად. მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი, ძირითადად 10 დღე რისი მაჩვენებელია თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ძირითადი ურთიერთობა გამოჩნდება აი ამ 10 დღეშიც. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? ეს ურთიერთობები გამოჩნდება ამ 10 დღეშიც. ეს არის პირადი საკითხები, ესე იგი მეორე თემა. თქვენი პირადი მდგომარეობა, პირადი საკითხები ამ ურთიერთობაში, რაც დღეს გაქვთ. არის ძალიან დამთგუნველი, ძალიან არიცით როგორ მოიქცეთ, ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ, რა ქნათ, როგორ მოიქცეთ.
მაგრამ თქვენი ცით პარალელურად, ამის პარალელურად გაქვთ ცოდნა. როგორც მოიქცეთ თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენს ქვეცნობიერ თუ შეეკითხებით. საკმაოდ მეამბოხე ადამიანი ხართ, აქაც ამოვიდა თქვენი ხასიათი, თქვენი მეამბოხე ხასიათი. და თქვენ შეგიძლიათ ძალიან ძალიან თავისუფლად უბრალოდ უნდა მოინდომოთ. უნდა მოინდომოთ, რომ აი ეს აი ამ ბორკილებიდან, რაც არის ეს გრძნობა, ეს ბორკილები, რომ თქვენ გაწყვიტოთ და იგრძნოთ სულის თავისუფლება. უნდა გაჩვენოთ აი ეს არკანი, აი ეს არის მეამბოხე ადამიანი, რომელიც ვერ იტანს ვერანაირ უსამართლობას და ჩაგვრას. და შეიძლება ითქვას, აი ეს გრძნობა თქვენთვის იყო ბორკილი. თქვენ ამისათვის გეძლევათ დიდი ენერგია სამყაროდან, რომ ეს ყველაფერი დაძლიოთ ძალიან მშვიდობიანად და გამოხვიდეთ აი ამ დიდი გრძნობიდან ძალიან თავისუფლად და გაძლიერებული პირიქით უფრო. უფრო გაძლიერებული. მოდით აბა, რა ენერგიებს ფლობთ თქვენ იმისათვის, რომ დაახციოთ თავი აი ამ სიტუაციას. თქვენი ენერგეტიკა მაინტერესებს. აბა, ოშოძენ ტარო, როგორ გვაჩვენებს ამ თქვენს ენერგეტიკას, მაჩვენოს აბა, ნახოთ. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ასეთი რჩევები ტაროსგან, რომელიც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს რაღაც მომენტში. და როცა თქვენ უკვე გაფრთხილებული იქნებით, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ უკვე შეიარაღებული, წინასწარ უკვე გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. ესე იგი, მე ხლა მაინტერესებს თქვენი ენერგეტიკა, როგორ შეგიძლიათ აი ამ გრძნობებს დააღწიოთ თავი. მე როგორც ხედავ, აქ არის არასასურველი სიტუაცია თქვენს პირად ცხოვრებაში და თქვენთვის არის პირველ რიგში ხო საჭირო, რომ თავი დააღწიოთ ამ გრძნობებს. კი ბატონო, ძალიან გიჭირთ, არეულია თავში ყველაფერი, არ იცით როგორ მოიქცეთ. სისუსტეს გრძნობ თქვენგან, სისუსტე ჩანს, ფსიქოლოგიური სისუსტე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თქვენი გრძნობები არის დასუსტებული, შეიძლება ითქვას დემონურად ხართ შეპყრობილი აი ამ ადამიანის მიმართ, მასზე ფიქრებით, დემონურად, საშინლად გენატრებად, რაც არის აი ეს არკანი. და ტვინს გირევთ. თუმცა აქვე მინდა გითხრათ საიმედო ინფორმაცია, რომ თქვენ ამას ძალიან მალე დაუსვავთ წერტილს. ძალიან მალე. და თქვენს ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. მოდით ვნახოთ, როგორც წეღამ თქვი ვიდეოს დასაწყისში, სპონტანურად წამოვა და მოდის ეს შეკითხვები სპონტანურად. რა გელოდებათ შემდეგ, აი ამ გარდატეხის პერიოდის მერე, როცა ამას დაასრულებთ, აი ამ დემონურ ფიქრებზე დამოკიდებულებისგან, როცა დააღწევთ თავს, როცა გამოხვალთ ამ ფიქრებიდან. ვნახოთ აბა, როგორი მომავალი გელოდებათ თქვენ. უახლოვესი მომავალი, იმიტომ რომ ძალიან შორ პერიოდებზე არ გავშლი, ცდომილება რომ არ მოხდეს, ხომ გესმით რაღაც ინფორმაციის. უახლოვესი მომავალი იქნება ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგი, მინდა გაჩვენოთ აი თქვენი დაახლოება სამყაროსთან, მიზნების მიღწევა, სამყაროს თანადგომა, შეიძლება ითქვას აი ვარსკვლავთ ცვენა, ბედნიერი ვარსკვლავის, აი ჩაიფიქრებთ, აგისრულდებათ და თქვენი დიდი კმაყოფილება. მაგრამ აქვე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ეს იქნება ძალიან ისეთი უცბად ტალღა მოვარდნილი ბედნიერების და წარმატების და აქ ფრთხილად იყავით, ხიბლმა არ შეგიპყროთ, ხიბლში არ ჩავარდეთ და არ გაამაღდეთ, არ გათამამდეთ. ამიტომ თუ შანსი რაღაცა მოგეცემათ ფინანსური, ხო, ძალიან ჭკვიანურად გამოიყენეთ. ხომ გესმით? აი ეს წარმატება ძალიან ჭკვიანურად გამოიყენეთ. არ გაანიავოთ და პირიქით აი ეს რასაც მოგიტანთ ბედი თუ რაც არის დამსახურებულად, რო იყვნენ აი ამ
აი ამ როი თქვენ უარყოფითი ველის მერე თქვენ დამსახურებულად მიიღებთ აი ამ წარმატებას და ძალიან ჭკვიანურად განკარგეთ, ძალიან ჭკვიანურად მიმართეთ აი ეს წარმატება. ასეთი შანსი იშვიათად რომ შეიძლება მიეცეს ადამიანს, ხომ გესმით? ეს რაც შეეხება პირად საკითხებს, ეხლა ვნახოთ თქვენი წარმატების ველი, თქვენი ჯანმრთელობის და თქვენი იღბლიანობის. Ну, პრინციპში წარმატება და იღბლიანობა ერთი და იგივეა. როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას უახლოვეს დღეებში? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას და ამოვარდა თქვენ წარმოიდგინეთ აი ეს არკანი ამოვარდა ისევ, რომელიც წეღან ამოვიდა და გაჩვენეთ კიდევაც, იღბლიანობაში ამოვიდა აი ეს არკანი, ჩემოკარგებოდა, ძალიან მიყარია. იცით, ეს წარმატება, ამ წარმატების ჩანასახი უკვე გამოჩნდება უახლოვეს 10 დღეში. თქვენ ან ინტუიციურად იგრძნობთ ამას, ან დაიძრება რაღაც აი ეს ენერგოინფორმაციული ველი, ეს წარმატების რაღაც მინიშნებებით. გესმით, თქვენი იმედი, თქვენ მიზანდასახულობა, თქვენი რაღაც უკვე გეგმებს დასახავთ, გესმით, რაღაცა აი იმედი ჩაგესახება, თითქოს რაღაცა გამოჩნდება გზა, რაღაც აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე გამოჩნდება, აი ისე რაღაცას დაინახავთ თქვენ, გესმით, და აი რაღაც მოეჭიდებით ამას, რასაც აი წარმატებით მოეჭიდებით, როი თქვენ აი ამ საქმიანობას და ასე წარმატებით მიყვებით. რა შეეხება თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ როგორ გიწყობთ ხელს თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ბიოველს, თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს, თქვენს კარმულ მდგომარეობას, როგორ ხედავს, აბა ვნახოთ თქვენი კარმული მდგომარეობა. კარმა ალბათ გეცოდინებათ რაც არის, ეს არის კარმა როგორც მემკვიდრული ჩვენი წინაპრებიდან რომ მოდის და კარმა არის შეძენილი რომელსაც ჩვენ ვიძენთ ცხოვრების მანძილზე. კარმა ეს არის იგივე ცოდვები, ნეგატიური აზრები, ნეგატიური სფერო რომელიც აბინძურებს ჩვენს ბიოველს და უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში, ხომ გესმით? და აგრეთვე არა მარტო ფინანსური თვალსაზრისით უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში, არამედ პირად ცხოვრებაშიც რომ წარმატება გქონდეთ. აბა ვნახოთ პირად თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვნახოთ აბა თქვენთვის იშლება ოშო ძენტარო და ვნახოთ რა პროგნოზი აქვს თქვენთვის, როგორი კარმის მატარებელი ხართ თქვენ. აბა ვნახოთ როგორი კარმის მატარებელი ხართ. კარგი. ამ კარტის მიხედვით რომ გითხრათ რომ თქვენი კარმა ძალიან ისეთი ძვირფასი და სუფთა, არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ კარმა ანელებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს წარმატებას, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ამაზე უნდა იზრუნოთ. ხშირად დაანთოთ სანთლები, ილოცოთ სამყაროს მიმართ, მედიტაციები ჩაატარეთ, ვისაც უფრო გეხერხებათ მედიტაცია, მედიტაცია ჩაატარეთ. ვისაც გეხერხებათ და უფრო გული მიგიწევთ ლოცვებისგან, ქრისტიანული ლოცვებისგან, ლოცვები წაიკითხეთ, ხომ გესმით? უბრალოდ თქვენ უნდა დაამყაროთ კავშირი სამყაროსთან. სამყაროსთან თქვენ დაამყარებთ კავშირს და სამყაროდან გადმოვა თქვენზე ღვთიური მადლი, უნივერსალური ენერგია, რასაც ქრისტიანები ვეძახით მადლს, ღვთის მადლი. აი ეს გიშლით თქვენ ხელს შემოკარგო, თქვენი უფრო იცით რა, უფრო მემკვიდრული კარმაა ეს, მემკვიდრული. წინაპრებიდან გადმოსული კარმა. თორემ თქვენ ისეთი არაფერი ცოდვები არ აქვთ პირადად თქვენ, აი ნახეთ. ირადად თქვენი კარმა არის როგორც ბავშვივით ნათელი, აი ესეთი. ბავშვის ბიოველივით ნათელი და სუფთა.
ხო, თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი, ფლობთ გარკვეულ ეზოთერულ ცოდნას და ესეც გეხმარებათ აი ამ ყველაფრის დაძლევაში. იცით რა არის ხო, თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ეს ცოდნა და თქვენ ახლა დაიწყებთ ამაზე ზრუნვას და უნდა იზრუნოთ, რა თქმა უნდა. Да ეს ძალიან კარგი იქნება და პირიქით წაგადგებათ თქვენ ეს რო ვიტყვი საკუთარ ბიოველზე, აი ბიოველის გასუფთავებაზე ფიქრი და აი ზრუნვა წაადგებათ თქვენს ცხოვრებას, როგორც პირადი თვალსაზრისით, პირად ცხოვრების თვალსაზრისით, ასევე კარმული, ისა, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და აგრეთვე თქვენს ჯანმრთელობასაც თავისთავად. თქვენს ჯანმრთელობასაც წაადგება აი ესეთი მიდგომა. ხო, სულ ეს იყო ჩემო კარგებო. მე მგონი სასარგებლო ინფორმაცია მოგვაწოდა ტარომ თქვენთვის. მე მაგალითად კმაყოფილი ვარ, კარგად იმუშავა ტარომ თქვენთვის დღეს. გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ მოიწონეთ, დალაიქეთ, ასე ვთქვათ. ეს იქნება ერთგვარ მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, თქვენ მიიღეთ სასარგებლო ინფორმაცია. ვინც არის შეიარაღებული, ის არის გაფრთხილებულიც. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მივუახლოვ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ასეთი როგორც არჩევები, ასეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გექნებათ სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის და ამას პლუს შეიძლება გასწავლოთ, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც იქნება აფირმაციები თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან მისადაგებულ აფირმაციები მოგაწოდოთ და აგრეთვე გასწავლით რიტუალებსაც, რა თქმა უნდა, თუ თქვენთვის მისაღები იქნება, მაგრამ ეს რიტუალები არ იქნება შავმაგიური, ასე ვთქვათ, ეს იქნება ბუნებრივი, თქვენივე ენერგიებით იმოქმედებთ, თქვენივე ენერგიებით იმუშავებთ თქვენი ცხოვრების დალაგებაზე. მოგესმით, როგორც კარიერული, ასევე პირადი ცხოვრების, პირადი საკითხების მოგვარებაზე და მოწესრიგებაზე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და საათი და გავშალოთ ტაროს კარტი. აი ესე დამგვარად, გემშვიდობებით, ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.